ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესაც სწავლოთ ორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Ვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. Როგორ ფიქრობთ, უნდა გაიზარდოს თუ არა საკონსტიტუციო სასამართლოს უფლებები და დაემატოს მას საერთო სასამართლოების გადაწყვეტილებების გადასინჯვის უფლება? საქართველოსში არსებული საერთო სასამართლოების მიერ მიღებული გადაწყვეტილება აუცილებლად უნდა გასაჩერდეს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში და სწორედ ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ უნდა იმსჯელოს თუ რამდენად კანონიერად მოხდა აღნიშნული გადაწყვეტილებათ მიღება და რამდენად მოხდა ადამიანის უფლებების დარღვევა და მიმაჩნია რომ ეს არ განეკუთვნება საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს უფლებამოსილებას და არც უნდა შევიდეს ამგვარი ცვლილება. Უფლება, ცვლილება, უპირისპირდება უფლების დამატების თაობაზე სახალხო დამცველის ინიციატივა და რა თქმა უნდა ვეთანხმები, იმიტომ რომ გაცილებით მეტი ბერკეტი იქნება, ასე რომ ვთქვათ, ადგილზე სიმართლის დადგენის და ნაკლები საჩივარი წავა საქართველოდან ევროპულ სასამართლოში. Სწორედ ამ კუთხით ვეთანხმები და ძალიან კარგია. საერთოდ საკონსტიტუციო სასამართლოს ადმინების მიერ უფლების დამატება მხოლოდ კარგი იქნება. Არც ერთ კონსტიტუციიდან გამომდინარე კატასტროფულად არ ვეთანხმები, რამდენად კანონიერია და რამდენად ადეკვატურია კონსტიტუციასთან კი აღარა. Შენი კანონიდან გამომდინარე რამდენად შინაარსობრივად სწორია, ის უნდა განიხილოს თურმე. Რომ შვიმაში, რა ქვია, ევროპის სასამართლოში საკითხები არ წავიდეს. Ცხვენიათ, იქ ცხვენიათ ევროსასამართლოში მოქალაქის უფლებების და საერთოდ მიღებული გადაწყვეტილებების საქართველოს წვიმა კუკისპირული ნაკადია სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. Კეთყობა ფიქრობენ, რომ სადღაც რომელიმე კანონში ცვლილება შეიტანონ, მაგრამ ახლა საკონსტიტუციო სასამართლოს განიხილოს, ესეც არ ვიცი რამდენად კანონიერი იქნება. ესეც შეეწინააღმდეგება ჩემი აზრით კანონს, იმიტომ რომ ის ძირითადად საკონსტიტუციო სასამართლო განიხილავს ისეთ საკითხებს, კონსტიტუციასთან შეუსაბამო აქტების საკითხებს განიხილავს. Ну, вкват რაღაც ალტერნატიული მექანიზმი შექმნა სურთ ისევ ქვეყნის დონეზე, მაგრამ აი ჩვენი ქვეყნის დონეზე ეროვნულ დონეზე ფიქრობენ, მაგრამ ეს ეროვნულ დონეზე არ არის. როცა ევროპულ სასამართლოს მიმართავს მოქალაქე, ის უჩივს სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართავს, ხო ასეა? იქ ვერ იშოვა სამართალი იმ ქვეყანაში და მიმართავს ევროპულ სასამართლოს. ახლა ამ შემთხვევაში ისევ შიგნით ხდება ეს ამბავი, ისევ ქვეყნის დონეზე ხდება და ამიტომ იქ საჩივრის მიზანი სხვა არის, აქ ალბათ უფრო სხვა იქნება.